მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ამინ. ძმანო და დანო, დღეს არის ხსენება თავთა მოციქულთა, პეტრესი და პავლესი. რატომ გახდა ეს ორი ადამიანი თავმოციქული? ვითომ უბრალოდ ესე დაუმსახურებლად? არა. ეს იყო საოცარი ორი ადამიანი, ძმანო და დანო, რომლებიც იყვნენ გულმხურვალე მორწმუნენი, რომლებიც იყვნენ გულმხურვალე თავდადებულნი მაცხოვრისადმი. და საინტერესოა, რომ პავლე მოციქულმა თქვა მეტად საინტერესო პავლე მოციქულის პირით მოგვეცა მეტად საინტერესო ცნება, რომლის შესახებაც ბოლოში მოგახსენებთ. ეხლა გავმაგზავნოთ. პავლე მოციქული, ძმანო და დანო, იყო ჯერ მდევნები ქრისტიანული ეკლესიის, ქრისტეს და შემდეგ გახდა თავმოციქული. და აი რატომ გახდა თავმოციქული? იმიტომ რომ როდესაც იგი მოიქცა, ის შედიოდა პირდაპირ სინაგოგებში და ქადაგებდა ქრისტეს. ეუბნებოდა ურწმუნო ურიებს, ესე იგი, ვინც არ მიიღო ქრისტიანობა, რომლებმაც არ მიიღეს ქრისტიანობა, მათ ეუბნებოდა, ქადაგებდა პირდაპირ ისე რთულ ადგილებში. და ამის გამო, როგორც დღეს წავიკითხეთ კიდევაც შესაბამისი ეპისტოლე პავლე მოციქულის დღევანდელი დღისთვის განკუთვნილი, მას აწამებდნენ ამისთვის და მრავალგზის იყო ტანჯული და კინაღამ მრავალგზის იყო სიკვდილის პირას მისული. ერთხელ პავლე მოციქული ქვევით ჩაქოლეს, ძმანო და დანო, და ბოლომ ვინც ჩაარტყა ქვა თავში და დაიფარა პავლე ქვებით, ეგონათ მოვდა და წავიდნენ. ცოტა ხანში არ უხრუხდა ქვები და ამოვიდა პავლე ცოცხალი და კვლავ წავიდა და კვლავ ქადაგებდა ქრისტეს. რატომ ამოირჩია მაცხოვარმა ორი უბრალო ადამიანი? თითქმის უსწავლელი. ერთი მებადური, არაფრის მქონე ორივე. რატომ, ძმანო და დანო? იმიტომ რომ შემდგომ განცხადებული იყო ჭეშმარიტება, რომ ქრისტე ჭეშმარიტად ღმერთია, რომ განესაჯა ადამიანს. იმიტომ რომ მაცხოვარს შეეძლო, რომ ორი კი არა, 200,000 და 2 მილიონი ადამიანი გაეშვა საქადაგებლად. ძლიერნი ამა ქვეყნისანი, მდიდარნი, განათლებული და ასე შემდეგ. მაგრამ აი აქ უფრო გამოჩნდა ჭეშმარიტება, ძმანო და დანო. იმიტომ რომ ჩვენ სად ქადაგებდა პეტრე და პავლე? რომში, რომის იმპერიაში. რომის იმპერია ამ დროს იყო საოცარი სახელმწიფო. აი ჩიტიც ვერ შეფრინდებოდა და გამოფრინდებოდა, ყველაფერი აღწერილი ჰქონდა. ყველაფერი ხელში ეკავა რომს და რომის იმპერიის შიშით სახელმწიფოები ცახცახებდნენ, მეფეები ეშინოდა. ეს იყო საოცარი იმპერია, რკინის იმპერია, ესეა ცნობილი ისტორიიდან. და ეს ორი ადამიანი მიდის რომის იმპერიაში და 20 წლის თავზე, თითქმის პეტრე და პავლე მოციქულის დამსახურება 20 წლის თავზე სენატში უკვე ნახევარი ქრისტიანი ზის. და ყველა სფეროში, გლეხებში, ყველგან, თავადებში, ყველგან უამრავი ქრისტიანი 20 წლის თავზე. ეს არ არის საოცრება, არ არის დასტური იმის, რომ ქრისტე ჭეშმარიტი ღმერთია, აბა პეტრე და პავლე მოციქული თუ ქრისტე ჭეშმარიტი ღმერთი არ იყო, ეს ორი ადამიანი რო წასულიყო რომის იმპერიაში, რას გააკეთებდნენ, რა უნდა? მათ ღვთისგან ეძლეოდა ძალა. ისინი აკეთებდნენ დიდ სასწაულებს ქრისტესგან, თორე ვინ ირწმუნებდა ქრისტიანობას? არავინ. ამიტომ ჩვენ ვხედავთ დასაწყისში განსაკუთრებით პეტრე, პავლე მოციქულს და სხვა მოციქულებს, წმინდანებს ჰქონდათ ქადაგებლებს, მოციქულთა სწორებს ჰქონდათ სასაუთ მოქმედების ძალა, ძმანო და დანო, და ასე დაფუძნდა ქრისტიანობა და აქედან ჩანს ქრისტე არის ჭეშმარიტი ღმერთი. პავლე მოციქულო, წმინდაო პავლე მოციქულო, რატომ გამოგარჩია შენ უფალმა? დაუმსახურებლად არა, როგორც თქვით, ის აი ესე ქადაგებდა, თავს დებდა. ერთხელ კალათით რამოდენიმე ებრაელი პურს არ ჩავიდებთ პირშიო, უკვე აღარ ჭამდა, სანამ არ მოკლავთ და კალათით ჩამოიყვანეს პავლე გვერდიდან, ესე იგი მეორე მხრიდან და ესე წავიდა და ყველაზე მთავარი პავლე მოციქულს აქ აღარ უნდოდა ცხოვრება, ძმანო და დანო. როდესაც მოიქცა, იგი 3 წელი უდაბნოში ცხოვრობდა და ყოველდღე ეცხადებოდა ქრისტე.
ყოველდღე ეცხადებოდა ქრისტეს, მანუდა და ბოლოს პავლე მოციქულის ზეცაში იყო ატაცებული და როდესაც დაბრუნდა ზეციდან თქვა რომ ადამიანს წარმოდგენა არ აქვს რა დიდებას უმზადებს ღმერთი. აი ესე იგი ჩვენ რო გავალ სადმე ტყეში ნახავ ჩანჩქერს მოგწონს აი ბუნებით ვიხიბლები და მართლა ჩვენიერი ეს თურმე არაფერია ტალახია იმასთან შედარებით. ეს არაფერი არარაობა სიბინძურეთ მოგვეჩვენა. აი თურმე ეს პავლემ განვიცხადა და ძმანო და დანო მას პავლე მოციქულს კიდევ მეორე გამოეცხადა ამდენჯერ რომ მე გამომეცხადოსო ვიღაცა თქვა ბევრი ამბობს მეც ასეთი გავხდებიო მაგრამ აქ ერთი რამ ერევა იმიტომ გამოეცხადა რომ აი ესე იქოლებოდა ქვით ესე ქადაგებდა ჩვენ ქადაგებთ ესე პავლე ამბობს ჩვენ მონდომებული ვართ ესე პავლე მოციქული ამბობს ო როგორ არ მინდა აქ როგორ მინდა ზეცაში ჩვენ ვართ ესეთი არ მინდა და პავლე მოციქულს ამბობდა მაგრამ ჯერ კიდევ უნდა მოვაგვარო ეკლესიის საქმებიო და მე წავალ ბალკანი და მოგვარებაში რას გულისხმობდა იმას იმდენად დიდი სიყვარული ჰქონდა ადამიანების ძმანო და დანო რომ მას არ უნდოდა რომ იქ სადაც მიდიოდა იცოდა ისეთი ბედნიერება ყველას ხტომოდა და ამიტომ უნდოდა რომ ყველასთვის მიეწვინა ხმა რომ არ დაეკარგათ ადამიანებს ღვთის სასუფეველი რომ არ ეძრულად ამ არარაობრივი ქვეყნიერებისთვის ამ წარმავალ ქვეყნისთვის და ეს უნდოდა რომ მიეხვედრებინა და ვისაც მიწდა ყველა მიახვედრა და ვინც თავისნებით უარყო ეს მათი ნება იყო ძმანო და დანო და პეტრე მოციქული ძმანო და დანო იგივე ისეთი გულმხურვალე მორწმუნე სასწაული მაცხოვრის გვერდზე იყო ყოველთვის ჭირში ვთინში ყოველთვის მაცხოვრის გვერდზია და როდესაც მაცხოვარმა ბრძანა რომ მე მომკლავენო და პეტრემ უთხრა მე შენთან ერთად მოვხდები და მაცხოვარმა უთხრა სამგზის უარ მყოფ როცა სანამ ქათამი მამალი დაიყრიბნებს და პეტრე წარმოუდგენელი იყო პეტრესგან ძმანო და დანო მაცხოვრის უარყოფა წარმოუდგენელი ეს იმიტომ გააკეთა მაცხოვარმა დასცა პეტრე რომ ის იმდენად გულმხურვალი და ძლიერი მორწმუნე იყო რომ შემდგომ რომ მოვიდოდნენ აღსარებაზე მასთან ესე იგი და დაინახავდა მათ უძლურებას ხო აი ჩვენაირების რომ მივიდოდნენ პეტრესთან პეტრე არ შეუნდობდა ცოდვებს თურმე იმიტომ რომ გაოცდებოდა ეს როგორ ჩაიდინებდა და აი ეს რომ მოედრიკა ეს ასე ვთქვათ სიამაყე ჭალებში პეტრესი მაცხოვარმა დასცა და მერე უკვე მაცხოვარი რომ სამჯერ უარყო რაც არ უნდა ცოდვე ეთქვა ცოდვებს აბა პეტრე რაღაც იზამდა შეუნდობდა და მაგრამ აი თურმე პეტრე ჩვენს გამო დასცა მაცხოვარმა ძმანო და და აი როგორ ფიქრობდა მაცხოვარი შემდგომ ქრისტიანებისთვის ვინც იმ პერიოდის და ყველა ქრისტიანისთვის როგორ ზრუნავდა რომ პეტრეც კი დასცა ძმანო და და პავლე მოციქული ამბობს აი თავში რომ თქვი დასაწყისში ასეთი საოცარი ცნება მოსცა მან ახალ აღთქმაში ქრისტეს ცნებას მაგრამ პავლე მოციქულის პირით ნახეთ რა უცნაური ხო ჩვენ ვიცით არა ილუშო არა იპარო არა კაცკლა და ასე შემდეგ და უამრავი სხვა ცნება მაგრამ ნახეთ რას ამბობს პავლე იყავით დუღარენი სულითა ეს ცნებაა მოცემული რას ნიშნავს დუღარანი სულითა ეს ნიშნავს რომ ჩვენ უდებებით კი არ ვიყავთ ანუ ცნებები შევასრულოთ ესე კი არა მოვაღარიბი მივცე ახლა ამას არ მივცე ან ვიღაცა დავეხმარო არ დავეხმარო ან ახლა დავეხმარო ნებისმიერ საქმეში როდესაც რასაც ჩვენ ვაკეთებ უნდა იყოს ხურვალება როგორ დუღარებაო პავლე მოციქული აი დუღარების თვალსაჩინო მაგალითია ძმანო და დანო ვულკანი რომელიც ამოხეთქავს აი ეს საოცარი სანახაობა აი ესეთი უნდა იყოს თურმე ქრისტიანი და არა ისეთი როგორი ჩვენ ვართ უყურებთ სერიალებს ეს რა არის ეს არის ნელთბილი ქრისტიანობა ესე ნელთბილი სულიად ნელთბილობა ესეთივე განჯა იქნება ნელთბილი არ ვერ წარმოიდგინოთ ამცხონდებით ვეღაც განი ესეთი ადამიანი რომელიც გავა და როგორ კადნიერდება ადამიანი როდესაც ამბობს კაცო პავლე მოციქულსო ეცხადებოდაო და აბა მე რო გამოეცხადო როგორ შენ პავლემ თავის დიდი თავდადებისათვის მიიღო ქრისტეს გამოცხადება შენი უდებებისთვის აღებულო ქრისტეს გამოცხადებას ყველაფერი არის სამართლიანად ეს როგორ უნდა გაბედო
ასე რომ ძმან უნდა დამო ვიყოთ გულმხურვალნი ყველა საქმეში რა პროფესიითაც არის ადამიანი ექიმია ინჟინერია დამლაგებელია ყველაფერი გულმხურვალეთ უნდა შეასრულო როგორც პავლე მოციქული ამბობს დუღარენი სულითა და მაშინ შეხედავს უფალი და გადმოგხედავს შენ ხოლო მოდესაც მექსიკურ სერიალზე უყურებ 8 საათი და 3 წუთი მიხვალ ლოცვაზე და ვერცგებულობ რა ილოცე და მოხვალ და ღვთისმსეუნები რომ რა არის არაფერი არ მისრულდებაო განსაჯე ცოტა იყავი გულმხურვა დაგლოცოთ გაგურთოთ ღმერთმა და პავლე და პეტრეს მოციქული ღმერთმა მოგმადლოს მოციქულთა თავთა ლოცვით მოგმადლოს ნამდვილად მხურვალე როგორც დუღარე სულით გავხადოს უფალმა და გავასრულებინოს ცნები გაგლოცოთ ხვალ მამა ხვალ ეს აქ დადევიეთ გავდევით ხვალ შეცემა ხვალ წილვა ამ ტაძარში უკვე ხვალ ამ ტაძრის ის არის სახე 12 მოციქულთა ხსენების ხსენება ხვალ უკვე ნამდვილად სისკარსაც ჩავატარეთ და